დაურეკეთ, ანის ფარმაცევტია და ეხლა აფთიაქში მარტოა, მორიგეა და გააწვარეთ რა, გემუდარებით. დაურეკოთ, გეხვეწრე, აი ეხლა ამას დაურეკოთ რა, გავაგიჟოთ, ვეჩხუბოთ და მერე გავამხიარულოთ, თან მარტოა და თან გამხიარულდება, მერე იცინებს. ალიო. ალიო არა? ალიო. რომელი აფთიაქია? თქვენ სად რეკავთ? მე ვრეკავ აფთიაქში და ძირითადად რო ვრეკავ ხოლმე, პასუხობენ. ბექა. ნონა. ალიო. მაკა. ბექა შენა ხარ? ვინ? ნუკრი? აფთიაქი ხო არის? ანი ხო ქვია? ბექა. რა ბექა? ვრეკავ აფთიაქში. მაინტერესებს კონკრეტული პრეპარატი. რა ბექა, რა ანი, რა მამუკა, რა ნონა, რა ზაური. რომელი ხარ? რა მნიშვნელობა აქვს თქვენთვის რომელი ვარ? მე მგონი ნომერი შეგეშალა. არა, მე ნომერი არ შემშლია, უბრალოდ ვიცი ეხლა სადაც ვრეკავ, უბრალოდ ისიც ვიცი რომ აფთიაქში მუშაობთ. გადადებული გაქვთ ყურმილი, ვრეკავ სულ დაკავებაა, არ გამოდის აფთიაქში, მაინტერესებდა რაღაც რაღაცეები, ანოტაცია და თქვენ მეუბნებით, რომელი ხარ ბექა, ალიო, ალიო, ასე ელაპარაკებით კლიენტებს? ვაიმე, რომელი ხართ? ანი ხო ხარ შვილო შენ? ხარ ანი? ანი ხარ? კი, ანი ვარ. რომელ აფთიაქში მუშაობ, ანი? ნეოფარმში მუშაობ. მერე? ხო არის სადღეღამისო, ანი? კი, სადღეღამისოა. მერე? რატოა დაკავებული ქალაქის ნომერი სულ? ვაიმე, რატო უნდა ვიყო მე იძულებული დავრეკო მობილურზე აფთიაქში? არა, ქალაქის ნომერი, ტელეფონი გვაქვს საერთოდ გაფუჭებული. რას ნიშნავს გაფუჭებული? იქნებ მკვდები. ვაიმე, თქვენ მომხმარებელი ბრძანდებით თუ რომელი ხართ? მომხმარებელი ვარ ალბათ და ვიცი რომ აფთიაქში ვრეკავ და არა გამოძახებით, პიცა კი არ მინდა მე. რაც მინდა პიცა ამაღამ. შეკრულობა მაქვს. რა დავლიო? ვაიმე, რომელი ბრძანდებით? იმოდიუმს განახებთ მე თქვენ რომ შემომტენეთ ლაქტოჯი. მოვიდე მანდ. ანი! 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 ანი? ანი? აი მე უნდა გადაურეკოთ ამ ადამიანს, არა, აუცილებლად.